გავრცელებული ინფორმაციით ამ წუთებში აჭარის მთავრობის შენობაში მთავრობის წევრებთან ერთად საქართველოს მუფტთან შეხვედრა მიმდინარეობს. ჩვენი გადამღები ჯგუფი ცდილობს ინფორმაციის დაზუსტებას. მანამდე კი ადამიანის უფლებათა სწავლებისა და მონიტორინგის ცენტრის წარმომადგენლები შეიკრიბნენ შემუშავდეს ეფექტური სახელმწიფო პოლიტიკა რელიგიური შემწყნარებლობის კუთხით და მოხდეს კონფლიქტის მონაწილე მხარეთა სრულყოფილი ინფორმირება. ასეთი რეკომენდაციით მათ ადგილობრივ მთავრობას მიმართეს. ისინი დღეს ქობულეთში ლერმონტოვის ქუჩაზე მივიდნენ, სადაც რამდენიმე დღეა ადგილობრივი მოსახლეობა მუსლიმანურ მედრესეში მოსწავლეებს და სასწავლებლის თანამშრომლებს სწავლის დაწყების საშუალებას არ აძლევენ. რეკომენდაცია ალბათ მნიშვნელოვანია თემის ლიდერებთან შეხვედრა და მოლაპარაკებების ხელშეწყობა, ოღონდ ისე რომ პატივისცემა მოხდეს რელიგიის თავისუფლების და თანასწორობის და არც ერთის უფლების დათმობის ხარჯზე არ მოხდეს ამ კონფლიქტის მოგვარება, როგორც სამთაწყაროში მოხდა, როცა ადგილობრივ მუსლიმებს სამლოცველო დღემდე არ აქვთ. ასევე მნიშვნელოვანია ის, რომ მოხდეს ეფექტური გამოძიება და კონკრეტული სამართლებრივი რეაგირება იმ პირების მიმართ, რომელმაც კანონი დაარღვიეს და მნიშვნელოვანია შემწყნარებლობის პოლიტიკის გატარება განათლების სისტემაში თუ ზოგადად ადგილობრივი ხელისუფლების მიერ. აქ არ არის მომლოცველები, აქ არ არიან მასწავლებლები, აქ არის პირდაპირ სპეცნაზის ხალხი, მე გეუბნებით ამას, ქართულად ადამიანი რომ ვერ ლაპარაკობს. იმან რა უნდა ასწავლოთ ქართულად გეკითხებით. ხომ შემო 250,000 ლარი გადახდილი ამ სახში, გამაგებიეთ ერთი, რომ 250,000 ლარი დოლარი კაცმა გადაიხადა ამ სახში და იმან მიაქირავა აგი. მანამდე ვიქნებით აქ ჩვენ უხმლო შეუერაღებელი ქრისტეს წმენის ჯარისკაცები სანამ არ დაავწყდებით ამ მიწაზე და ვინ დაგვწყვიტავს ნახოთ.